მოგესალმებით. Თუ გსურთ თქვენი ნაშრომი, სტატია, ჩანაწერი, ან რამე ტექსტი გამოაქვეყნოთ, ან ვიზუალურად გააფორმოთ, ამისათვის სავარაუდოდ სათაურისთვის დაგჭირდებათ თავფურცელი. Ამ ვიდეოში შემოგთავაზებთ, თუ როგორ შეიძლება Word-ის ფაილში მომზადებულ ტექსტს დაამატოთ სათაურის ფურცელი. Ეკრანზე თქვენ ხედავთ სტატიის რეზიუმეს და ახლა მე მსურს ამ სტატიას გავუკეთო თავფურცელი. Ამისათვის გადავდივარ Word-ის ფაილის Insert მენიუზე და ვიღენებ ბრძანებას Cover Page. ბრძანება Cover Page დაგვეხმარება იმისათვის, რომ ჩვენ სტატიას ან Word-ის ფაილში მომზადებულ ნებისმიერ ტექსტს შევურჩიოთ ყდა სათაურისთვის განკუთვნილი ფურცელი. Ნახოთ, როგორ შეიძლება თავფურცელის დამატება. Პირველ რიგში დავაკოპირებ ჩემი სტატიის სათაურს. Გადავალ ბრძანებაზე Cover Page და მოცემული შაბლონებიდან შევარჩევ ერთ-ერთს. მაგალითად, პირველს. Თუ ჩვენი ტექსტის სათაური ძალიან დიდია, მოგვიწევს მისი დაფორმატირება, მოგვიწევს სიდიდის შემცირება. Აქვე შეგიძლია ქვესათაურის დაწერა, თქვენი გემოვნებით, თქვენ შეგიძლია ქვესათაურის ველის წაშლა ან მასში საჭირო ინფორმაციის დამატება. წინასწარ შაბლონურად გამზადებულ ველებში შეგიძლიათ ჩაწეროთ თქვენთვის სასურველი ტექსტი. Ტექსტის ჩამატება შეგიძლიათ ზედაველშიც. Ნახოთ მთლიანობაში როგორი სახით გამოიყურება ჩვენს მიერ შექმნილი Word-ის ფაილი. დავაპატარაოთ ზომა. Იმ შემთხვევაში, თუ სათაურის ფურცელი არ მოგვეწონება და გვინდა მისი შეცვლა, ისევ შევდივართ Insert მენიუში, ვირჩევთ ისევ ბრძანება Cover Page-ს, ვათვალიერებთ ახალ თავფურცელებს და შევარჩევთ ჩვენთვის რომ ისაღებთ თავფურცელს. Მაგალითად, ავირჩევთ ამას. ზედმეტი ველები შეგვიძლია წავშალოთ. დავაპატარაოთ. როგორც ხედავთ, ჩვენ ფაილს აქვს სრულიად განსხვავებული თავფურცელი. Თუ შემოთავაზებული ვარიანტებიდან არც ერთი არ მოგეწონებათ, თქვენ შეგიძლიათ დააწყაპოთ პირველივე ღილაკს, რომელიც საშუალებას მოგცემთ ბევრად უფრო მეტი სათაურის ფურცელი დაათვალიეროთ და აირჩიოთ. Როგორც ხედავთ, შემოთავაზება ხდება თქვენს მიერ შერჩეული სათაურის შინაარსის მიხედვით. Იმ შემთხვევაში, თუ თქვენ აღარ გინდათ სათაურის ფურცელი, მარტივად შეგიძლიათ დააწყაპოთ მეორე ღილაკს და თქვენი Word-ის ფაილის თავფურცელი უბრალოდ წაიშლება. იმედი მაქვს, შემოთავაზებულ ფუნქციას გამოიყენებ და თქვენს მიერ Word-ის ფაილში დაბეჭდილი ტექსტს ბევრად უფრო ვიზუალურად გაფორმებული სახით წარმოადგენ. Madloba quratgebisatvis, zarmatebebs gisurvebt.